სახალი საბაგიროგზის საბოლოოდ ერთილია სოლოლაკის აღმართი, სადაც ბიზნეს ცენტრი და მაღალი კლასის სასტუმროები უნდა განთავსდეს. დამეთანხმებით, რომ ხედი ნამდვილად ამ კომპლექსის ძირითადი აქტივი იქნება, თუმცა საკითხავი ის არის, ყველას ექნება თუ არა ამ ხედით კმობის საშუალება, რადგან სხვა ბიზნეს ცენტრების მაგალითზე ვიცით, რომ ყველა ბიზნეს ცენტრი თვად ბიზნეს ცენტრი არ არის. პანორამა თბილისი ძველი ქალაქის მასშტაბით სამი მსხვილი ბიზნეს ცენტრის მშენებლობას მოიცავს. პირველი ყოფილი ცეკავშირის შენობაში განთავსდება, მეორე ერეკლეს ქუჩაზე აშენდება, პროექტის გვირგვინი კი სოლოლაკის ბაღები იქნება, სადაც ბიზნეს ცენტრი და სასტუმროები აშენდება და რომელიც დანარჩენ ორ საქმიან ცენტრს საბაგირო გზებით დაუკავშირდება. თბილისური სამკუთხედის დასაფინანსებლად კი თანაინვესტირების ფონდი $600,000 გაიღებს. პროექტს უკვე გამოუჩნდა მეტსახელები. ზოგმა სემირამიდას ბაღებად მონათლა, ზოგმა ალე ჰოპად, ზოგმა აბლაბუდად და ზოგმაც დეჟავიუდ. მეტსახელების ჩამოთვლას ჯობს აქ შევწყვიტოთ. უკვე გამოჩნდნენ კრიტიკოსებიც და როგორც ჩანს ისინი სასადილოდ სოლოლაკის ბაღებში სიარულს სულაც არაპირებენ. როგორც ლეგენდის თანახმად გიდე მოპასანი იქცეოდა პარიზში აღმართული ეიფელის სიმახინჯე რომ არ დაინახა. ეხარა სააკაშვილი სიმაღლე კი არ მაღიზიანებდა უბრალოდ. მისი ხუშტურები ურბანული მაღიზიანებდა. რიყეზე ისე დადგა რაღაცეები, ხიდი და ის რაღაცა მილები, რომ კაციშვილს არ ეკითხა, ხო? შეესაბამებოდა ის ისტორიულ არეალს, არ შეესაბამებოდა, ჩდებოდა ქალაქის განაშენიანებაში მთლიანად თუ არა. აი ეს იყო პრობლემა. იგივე გრძელდება ახლა. თუ სააკაშვილი ავლაბრის სასახლის იმიდან რა ქვია, ხედავდა და ცდილობდა იკეთილ მოეწყო, იქიდან დანახული ახლა სოლოლაკიდან დანახული არ უნდა მოკეთილ მოეწყო. რიყეზე საკონცერტო დარბაზი, ეგრეთ წოდებული მილები, ხიდი, თქვა იგივე ეს ნარიყალას საბაგირო. ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ მომწონს, არ მომწონს. პრობლემა ის არის, რომ არ უნდა იყოს ესე პოსტფაქტუმ მსჯელობაზე მინდობილი. დღეს სამწუხარო ის არის, რომ აი ამ პანორამა თბილისის პროექტის მაგალითზე ჩვენ ისევ იგივეს ვხედავთ. მე ვიტყოდი, რომ ბევრად უფრო მასშტაბური პროექტია, ვიდრე აქამდე განხორციელებული თბილისის ისტორიულ უბნებში, იმიტომ რომ მოიცავს რამდენიმე უბანს. წინამთავრობის არქიტექტურული გემოვნება მიუღებელი იყო კიდევ ერთი წინა ხელისუფალისთვის. ეს სიმახინჯე, თუ ეს არის აბსოლუტური სიმახინჯე, თუ რომ არქიტექტურაში არსებობდეს 100 კანონი, 100-ივე საერთოს, არცეთ კანონს არ ექვემდებარება. თუმცა დრონი მეფობენო და ყოფილი პრემიერი ახლა უკვე მსგავსი პროექტის მთავარ დაფინანსებლად გვევლინება. ამ პროექტის დაფინანსებას ახორციელებს სულად საქართველოს თანაინვესტირების ფონდი. რაც შეეხება გარკვეულ მიწებს, რაღაც გარკვეული მიწების რაოდენობა ბატონო ბიძინა ივანიშვილის ფონდობაშია და მოხდება მათი გადმოცემა ფონდზე, რა სასყიდლით და როგორ მოხდება ეს უკვე დეტალებია და მომავალ შეიძლება ინტერეს შემთხვევაში დავაზუსტოთ ეს. აგრეთვე მიმდინარეობს მოლაპარაკება რამდენიმე სხვადასხვა კერძო მიწა ფიცის ფლობელებთან. ფონდის ხელმძღვანელი ვერა კონკრეტებს, რა დაუჯდება მიწების ივანიშვილისგან გამოსყიდვა. სავარაუდოდ ძვირი, რადგან დასახელებული სამი ბიზნეს ცენტრიდან ორი მის კუთვნილ მიწაზე უნდა აშენდეს. ისევ თბილისურ სამკუთხედს მიუბრუნდათ. მიწა, სადაც სოლოლაკის ბაღები უნდა გაშენდეს, ქართულ ჯგუფს და ბელიში დარეგისტრირებულ ფინსერვისს ეკუთვნის. ამ უკანასკნელი საკუთრებაა სოლოლაკის მაღლობზე დღეს მოქმედი ბიზნეს ცენტრით, სადაც ამჟამად ყოფილი პრემიერი ცხოვრობს. ჯამში ქართულ ჯგუფი და ფინსერვისი სოლოლაკის ფერდობზე 80000 კვადრატულ მეტრ მიწას ფლობენ, რომლის გამოსყიდვა სახელმწიფოსგან და კერძო მფლობელებისგან თითქმის 10 წელი გრძელდებოდა და საბოლოოდ 2013-2014 წლებში დასრულდა. ოფშორში კერძოდ პანამაშია რეგისტრირებული Limestone Finance-იც, რომელიც ერეკლეს ქუჩაზე მშენებარე ობიექტს ფლობს და სადაც უნდა განთავსდეს კიდევ ერთი ბიზნეს ცენტრი და საბაგირო გზის სადგური. Limestone-ს ეკუთვნის როსტომ მეფის სასახლის 64%. 2 წლის წინ კომპანიამ ამ შენობის დანარჩენი 36% არაკომერციულ იურიდიულ პირს ქართულ ოცნებას გადასცა. წინა ხელისუფლებასთან წარმოქმნილი იურიდიული დავის მოგვარებაში კი Limestone-ს ქართული ოცნების ლიდერები ეკა ბესელია და არჩილ კბილაშვილი ეხმარებოდნენ. ამასთან პანამური Limestone-ის ადგილობრივი წარმომადგენელი კახა კობიაშვილია, რომელიც ბელიზურ ფინსერვისსაც წარმოადგენს. ასევე ოფშორში, კერძოდ ანტილის კუნძულებზე დარეგისტრირებულ GRDC-ს ეკუთვნოდა ყოფილი ცეკავშირის შენობაც. თავის მხრივ GRDC-ის უმსხვილესი აქციონერი მამუკა ხაზარაძე იყო. ამჟამად მიმდინარეობს მოლაპარაკება კომპანია GRDC-სთან და GRDC არის ამჟამად ცეკავშირის მფლობელი. თუმცა საჯარო რეესტრი ბოლოცვლილებას შენობის მფლობელების შესახებ ამონაწერში 4 დღის წინ აფიქსირებს. პანორამა თბილისის პრეზენტაციიდან 2 დღის შემდეგ. ჯერ უცნობია ამ ცვლილებების შინაარსი. კაიმანის კუნძულებზეა რეგისტრირებული თავად თანაინვესტირების ფონდიც. ასე რომ სამართლებრივად და ფინანსურად თბილისური სამკუთხედი უფრო ბერმუდისას წააგავს. საბაგირო გზებით გადაადგილება ალბათ ნამდვილად მოსახერხებელი იქნება მათთვის, ვინც კონკრეტულად ამ სამ ბიზნეს ცენტრს შორის გადაადგილდება.
თუმცა პროექტით გათვალისწინებულია აი ამ გვირაბის კიდევ უფრო დაგრძელება, რაც ისედაც რთულ მონაკვეთზე მოძრაობას ალბათ ოდნავ კიდევ გაართულებს. თბილისის მერიაში უკვე შევიდა პანორამა თბილისის ყველაზე მსხვილი ობიექტის, სოლოლაკის ბაღების გაშენების რეგულირების გეგმის მოთხოვნა. არასამთავრობოებისთვის და ურბანისტებისთვის პროცესის ფორსირება მიუღებელი აღმოჩნდა. პრობლემა არის ის, რომ ზემოთ არის რეკრეაციული ზონა, ერთი. პრობლემა არის ის, რომ ეს არის ისტორიული დაცვის ზონა და აქ ესე საბაგიროების გადაჭიმო არ შეიძლება. და პოლიტიკური პრობლემა არის ის, რომ არ თავდება ერთპიროვნული გადაწყვეტები ქალაქში. ჩვენ აქედან ვერ გამოვდივართ ამ ახალი მთავრობის პირობებშიც კი. და შევეშვათ ამ ისტორიულად და არქიტექტურულად ჩამოყალიბებულ ძველ თბილისს. ჩამოყალიბებულია ის. მას უბრალოდ გამაგრება უნდა, იქ კეთილმოწყობა უნდა ისტორიულ ქალაქს და არა დაშენება ზემოდან ამ საბაგიროების და რაღაცა ჯადოქრობების. არის თბილისში მტკვრის მარცხენა სანაპირო შესანიშნავი ასპარეზი იმისთვის, რომ ასეთი ფანტაზიები განახორციელოს ნებისმიერ. ფართო განხილვის მომხრეა ბამბისა და შარდენის ქუჩების რეაბილიტაციის და პრეზიდენტის სასახლის ავტორი გიგა ბათიაშვილიც. თუმცა თავისთავად სოლოვაკის მაღლობზე მშენებლობას საგანგაშოდ არ მიიჩნევს. თulis რომ მშენებლობის დაწყებამდე უნდა შემუშავდეს ქალაქის განვითარების ახალი გენერალური გეგმა. რამდენადაც შევწვის ეს დაკიდული ბაღები მისაღებია და მე სიამონებით ასე ვთქვა. დას დაუკრავდი ამ იდეის განხორციელებას. ამდენად აუცილებელია მაინც მისი პროფესიული განხილვა. რა ერთი საკითხია და როგორ კიდე მეორე საკითხია. ამ როგორში შედის ის სახაერო გზებიც. იმის მიუხედავად, რომ მერიამ განაშენიანების რეგულირების გეგმაზე მუშაობა ჯერ მხოლოდ ესესაა დაიწყო, გარკვეული სამშენებლო აქტივობა სოლოლაკის მაღლობზე უკვე შეიმჩნევა. ადულად იპოვით ახლად დარგულ ხეებსაც. არადა უნებართოდ სამშენებლო სამუშაოების წარმოების გამო შენიშვნა ექსპერტებს და არქიტექტორებს ჯერ კიდევ 10 წლის წინ ჰქონდათ. ერთ-ერთი ასეთი ობიექტი სოლოლაკის ხეივნის დასაწყისში მდებარე ბიზნეს ცენტრია, რომელიც ბიზნესმენ ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. შენებლობის შეჩერების ნება არქშენ ინსპექციას სასამართლომ დართო. საახსრულებლო ბიურომ კი სასამართლოს გადაწყვეტილება არ უზრუნველყო. შენებლობა დღემდე გრძელდება. ძეგლებისა და ღირსშესანიშნაობათა საერთაშორისო საბჭოს წარმომადგენელი ნატო ცინცაბაძე ბიზნეს ცენტრს ქალაქის სიმახინჯედ მიიჩნევს. ის არღვევს კანონს, იმიტომ რომ განთავსებულია ლანდშაფტის დაცვის ზონაში. ბიზნეს ცენტრის მეზობლად მიმდინარეობს კიდევ ერთი მშენებლობა, რომელსაც არქშენ ინსპექცია უკანონო დაცხადებს. ეს არის ვასილი ცოტადეს მამნეულის დირექტორის მეუღლის შპს ჰორიზონტის. საბოლოოდ კი მხოლოდ შპს ჰორიზონტის ქართულ ამერიკული სოფელი დაინგრა და მიწაც ბელიზური ფინსერვისის საკუთრებაში აღმოჩნდა. კრიტიკოსებს თან ინვესტირების ფონდის ხელმძღვანელი პროექტის დადებით მხარეებსაც ახსენებს, მაგრამ როგორც ჩანს, მათთვის ეს დიდი ვერაფერი ნუგეშია. ამ პროექტს მოაქვს რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, კარგი რამ ქალაქისთვის, რაც არის დამატებითი გასაჭირებელი ადგილები, 1800 მიწისქვეშა პარკი შეემატება ქალაქს, აგრეთვე 30000 ახალი დარგული ხე. მე მგონი ასეთი რამე მართლა უპრეცედენტოა და არ გახორციელებულა საქართველოში ჯერ. 30000 ხის დარგვა, დარგვის ფაქტი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. ძალიან კარგია, რომ არის იდეა აშენდეს პარკინგები, რაც ქალაქს კატასტროფულად და სასტრაფოდ ჭირდება, იმიტომ რომ მანქანები უკვე ტროტუარებზე დგას. და ძალიან კარგია, რომ გამოინახა ამხელა თანხა, რომ ქალაქში დაიხარჯოს, მაგრამ ძალიან ცუდია ის გადაწყვეტილება, რა გზითაც ეს უნდა განხორციელდეს. პანორამა თბილისი მიუღებელი აღმოჩნდა ეკონომისტების ნაწილისთვისაც. მათი თქმით, თანაინვესტირების ფონდი კაპიტალის სარფიანად დაბანდების შესაძლებლობებს მხოლოდ კერძო კომპანიის გადასახედიდან აღიქვავს და გაუგებარია, რატომ მოხდა თავის დროზე მისი დაკავშირება სახელმწიფო პოლიტიკასთან და მთავრობის ეკონომიკური გუნდის წარმატებასთან. ყოვლად მიუღებელი პროექტია სახელმწიფო საჭიროებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ არაფერს ეს არ იძლევა, ეს ვერ უზრუნველყოფს დასაქმებას, ვერ შექმნის სამუშაო ადგილებს, ვერ უზრუნველყოფს სტიმულებს ეკონომიკის შემდეგ გომი განვითარებისთვის. მეგეუბნებით, აი სახელმწიფო თვალსაზრისით ჩვენ გვთავაზობენ სემირამიდას ბაღებს. კი ბატონო, მაგრამ გავმიჯნოთ. ფულის უკეთესად დახარჯვის იდეა ძველი თბილისის გულშემატკივრებსაც აქვთ. გვინდა რომ ეს რაღაც საბაგიროების და ლიფტების კორიანტელი დატრიალდეს ჩვენს სახურავებს ზემოთ და ასე შემდეგ, ხო? მაშინ როდესაც სახლებს ჭირდება შველა, ქუჩებს ჭირდება შველა, ადამიანებს ჭირდება სოციალური პირობების გაუმჯობესება, ხო? ინფრასტრუქტურული პირობების შექმნა თანამედროვე სტანდარტების მიხედვით, სწორი რეაბილიტაცია ამ ქუჩების და სახლების დაკარგვა, არეპატიება და განადგურება არც ერთ ხელისუფლებას, არც ერთ კერძო სექტორის წარმომადგენელს თუ არც ერთ მოქალაქეს. სანამ ტურისტებს გადმოვახედებთ
საბაგიროებიდან ამ ძველ თბილისზე, საიდანაც დამერწმუნდა ძალიან სავალალო სურათს დაინახავენ და მე მგონი რომ ამის დანახვა არავის არ უნდა უნდოდეს. ასეთ პროექტებს, ამ შუშის პროექტებს რო ტენიან ისტორიულ ქალაქში, ხედის გამო აღარ იქნება ის ხედი. იქნება მარტო შუშის შენობებიდან, ნუ არ ვიცი მე რაღაცა ხომ უნდა დატოვო ხედად ღირდეს, არადროს პროექტი უნდა გაჩერდეს, არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს იქნება კიდევ ერთი სერიოზული წერტილი თბილისის ძველი თბილისის და ისტორიული ქალაქის განადგურების. ბოლო წლებია კოსმიური კონსტრუქციები და არქიტექტურა თბილისში აღარავის უკვირს. ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს, თუმცა როცა საქმე მასშტაბურ ურბანულ პროექტებს ეხება, როგორც ჩანს საზოგადოების და ექსპერტთა უმრავლესობის დაკვეთა ერთია. მიწაზე დაშვება.